ერთმა გაგახაროთ, გაგაძლიეროთ სულიერი წინსვლა, მეტი სულიერი ძალა მინდა გისურვოთ, სულიერი შეძლება, მეტი უფრო მეტი იმუნიტეტი, ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, სწორი არჩევანის გაკეთება, ავირჩიოთ ჩვენ სულ მუდამ ქრისტე ჩვენ ცხოვრებაში და ქრისტეს ნება. არა გვერიოს არასოდეს ჩვენს დაცემულ ნებაში, რა თქმა უნდა, ჯვარი მწერია ბოროტის ნებაში, რა თქმა უნდა, ყოველთვის მივყვეთ უფლის ნებას, ყოველთვის ჩვენი ნება შეუსაბამოდ დავუმორჩილოთ უფლის ნებას და არა პირიქით რაღაცა სხვა რაღაცები ვაკეთოთ. ჩვენი ნება დავუმორჩილოთ უფლის ნებას. და მაშინ აღსრულდება ყველაფერი ისე, როგორც საჭირო არის, ისე იქნება ყველაფერი, როგორც უფალს უნდა. იმიტომ არის ნათქვამი მამულ, როგორც რითაც ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. როგორც გარეგან ცხოვრებაში, ისე ჩვენს სულიერ შინაგან ცხოვრებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ღვთის ნებას მივყვეთ და სუსტი გაძლიერდება, დაცემული წამოდგება, სასო წარკვეთილი იმედდაკარგულს ძალა მიეცემა, იმიტომ რომ ღმერთი თანათანობით ადამიანს ყველაფერში ხელს უწყობს და აძლევს, როცა მას მიყვები, იმან იცის ყველაფერი. მისი ცოდნა აბსოლუტური და უსასრულოდ ფართია და უსასრულოდ ჭვრეტელია ყველაფრის. ჩვენი ცოდნა ძალიან ვიწროა და მხოლოდ რაღაც ინტერვალზე ვრცელდება. აი უფლის ნებას რომ მივყვებით, მერე და მერე ხვდებით, რომ თურმე ღვთის ნება არის მთავარი და მაინც იმას რომ მივყოლდოდით, თავიდანვე ჯობდა და მადლობა უნდა ვთქვათ, თუ მივყვებით მას და ყოველთვის თუ გონზე მოგვიყვანს რაღაცა შემთხვევითობა თუ რაც არის განგებულება და ისე რომ ღვთის ნებას მივყვეთ, უკვე კარგია და მადლობა უნდა ვთქვათ. თუ რამე დავაშავეთ, შეგვცხვეს და მოვინარიოთ და შენდობა ვითხოვოთ ღვთისაგან, იმიტომ რომ შეუცდომელი და დაუცემელი არავინ არ არის. ადამიანი მხოლოდ ერთი ჭანჭიკია, მაგრამ ეს ძვირფასი ჭანჭიკია ღვთის ხატებაა ჩადებული, რომ ამ დიდ განგებულებაში, ღვთაებრივ განგებულებაში შეთანხმებული იყოს იმ დიდ უზარმაზარ ღვთაებრივ ქმნილება იმ ქმნულთან და არ დააბრკოლოს ღვთის ნება, არამედ თავისუფლად იდინოს მაშინ მადლმა, არ დაბრკოლდეს იგი და თავისუფლად იცირკულიროს მის გარე ცხოვრებაში, შინაგან ცხოვრებაში ამ მადლმა იდინოს, განავითაროს ადამიანი, წინ წავიდეს, სულიერი ჟანგბადი მიეცეს, არ დაბრკოლდეს, დაცემული წამოდგეს, წინ წავიდეს, დაისვენოს სულიერად, ამოქმედდეს მასში ის ძალები, გაიხსნას ადამიანში შესაძლებლობები, შეზღუდული და დაპატარებული და იზოლირებული კი არ იყოს და გაუბედურებული. ნუ იქნება ეს, პირიქით იყოს, წინ წავიდეს და ეს უნდა უფალს ჩვენგან. ამიტომ ვეცადოთ რა ესე მივყვეთ და გავაკეთოთ ღვთის ნებას. ცოტ-ცოტა, მცირე-მცირედში რო ერთგული ვიქნებით და მცირედში რო პუნქტ-პუნქტად მივყვებით უფლის ნებას, ის მერე ჯამში ბოლოს ნახეთ რა კარგ შედეგს გამოიღებს. იმიტომ რომ უფალმა იცის ყველაფერი. ვირწმუნოთ მისი სიტყვების, მისი ჭეშმარიტების, მის სიყვარულს, თანხმობა განვუცხადოთ აზრით, სიტყვით და საქმით. და შეუძლებელია რომ ეს ამ ყველაფერმა შედეგი საუკეთესო შედეგი არ გამოიღოს, აუცილებლად გამოიღებს. შედეგს სიკეთისა, შედეგს სამართლიანობისა, შედეგს სულიერი სიმდიდრისა, სიმშვიდისა, ყველაფერი იმისა, რასაც ღმერთი გვაძლევდა და მოგვცემს ყოველთვის ჩვენთვის, რას არ ენანება უფალს ჩვენთვის არაფერი. ამიტომ ვეცადოთ მთავარზე ვიყოთ, მთავარს მივაქციოთ ყურადღება, მთავარზე კონცენტრირდეთ. აი ეს დანარჩენი მივყვეთ ღვთის ნებას და ყველაფერი ისე იქნება, როგორც მას უნდა იყავ ნება შენი, ვითარცა ცატაში, ეგეცა ქვეყანაზე და რა თქმა უნდა, ამ მძიმე ცხოვრებაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, დაგვიცავს ჩვენ ყოვლისა ბოროტისა, რაზედაც ვამბობ და ნუ შემიყვენებ ჩვენ გასასწავლს, არა რომ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნეგატივია, უარყოფითი ხილული თუ ხილავ ჩვენ ვერც ვამჩნევ და კარგი კიდევ ყველაფერს ვერ ვხვდები და ვერ ვაცნობიერებთ, თორე იმდენი რამ მობედურება, იმდენი გაჭირვება, იმდენი ხიფათი, იმდენ რამეს ზე მშველის უფალი ზევიდან ეს თავის ფრთით, ანგელოზის ფრთით და თავისი ხელით კურთხევით ზევიდან ესე გვფარავს და ვეცოდნებით და მამაშრობა გვიფარავს, თორე ჩვენ რო ესე დაცული არ ვიყოთ, ვერ გავატანდით, ვერაფერს ვერ გავიხანგრძლიებდით ჩვენ ცხოვრებას ერთი დღეც. უფალი ახანგრძლიებს და გვიცავს ჩვენ. მადლობა შევწიროთ. დაგვიცავს, იცის იმან ყველაფერი და დიდება მის სახელს, სახელითა მამ სახელსა მამასა და ძესა წმინდა სულსა ერთ არსებასა სამის სახელს დიდება და წარგვიმართოს ჩვენი ცხოვრება ყოველ დღე, ყოველ წუთს, ყოველ წამს ჩვენი ცხოვრება, ყოველი ამოსულ ღმერთის ყოფილი იყოს და ჩვენი ყოფილი იყოს ნება ღვთის ნების პარალელური, რასაც გისურვებთ, იცით ახლა ეს ყველაფერი და იცით და კი აკეთებთ და კიდევ უკეთესად შევეცადოთ. უფრო მეტი შეგვიძლია კიდევ და მეტი გავაგზავნოთ და მეტი შეგაძლევინოთ ღმერთმა, იმედი არ მოგიშალოთ. სარწმუნოება, სასუება და სიყვარული. მიყვარხართ, გულცავთ. ამინ..